მოლაშქრეების გათავისუფლების სანაცვლოდ საოკუპაციო რეჟიმი გამოსასყიდს ითხოვს რუსმა სამხედროებად რუსოს ხეობიდან საქართველოს 5 მოქალაქე გაიტაცეს. პრემიერ-მინისტრი კაბინეტის წევრებთან სამუშაო შეხვედრას მართავს, რა საკითხებს განიხილავენ მთავრობის ხდომაზე. შავი ზღვის უნივერსიტეტის სტუდენტების აქცია პერფორმანსი მთავრობის ადმინისტრაციასთან, ახალგაზრდები მამუკა ბახტაძესთან შეხვედრას ითხოვენ. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე. რუსოს ხეობაში დაკარგული საქართველოს 5 მოქალაქე საოკუპაციო ძალებმა გაიტაცეს. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ადასტურებს. 5 ახალგაზრდა ხეობაში 25 აგვისტოს ავიდა და კარვებში დაბანაკდა, თუმცა დათქმულ დროს უკან აღარ დაბრუნდა. გადაცებულები ოკუპირებული ცხინვალის იზოლატორში იმყოფებიან, მათი ნათესავები კი მცხეთის რაიონულ პოლიციაში გამოკითხვაზე. ნათია ქენქაძე მუშაობს ადგილზე, დეტალებით მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. ნათია, გისმენთ. დიახ, ვასილ, დაკავებული ახალგაზრდების ოჯახის წევრებმა და მეგობრებმა ამ წუთებში დატოვეს მცხეთის პოლიციის მიმდებარე ტერიტორია და წავიდნენ გორში. ისინი აპირებენ მისვლას წითელი ჯვრის ოფისში და იმედი აქვთ, რომ იქ შეძლებენ დამატებითი ინფორმაციის მიღებას. ამ დროისთვის მათ აქვთ მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც მიაწოდეს და პოლიციამ, რომლის მიხედვითაც დაკავებული ახალგაზრდები იმყოფებიან ცხინვალის ციხეში, უკვე ჩატარდა ეგრეთ წოდებული სასამართლო სხდომა და მათ გაათავისუფლებენ იმ თანხის გადახდის შემდეგ, რომელიც საოკუპაციო რეჟიმს დაწესებული აქვს ჯარიმის სახით. ახალგაზრდები საალაშქროდ ოჯახის წევრების ინფორმაციით რუსოს ხეობაში წავიდნენ შაბათს და კვირას უკან უნდა დაბრუნებულიყვნენ. ბოლო კონტაქტი ერთ-ერთ მათგანთან შედგა კვირას საღამოს, მან დედას დაურეკა და აცნობა, რომ უკან იმ დღისით არ ბრუნდებოდნენ და თავს კარგად გრძნობდნენ და დაბანაკდნენ რუსოს ხეობაში. მას შემდეგ მათთან კონტაქტი არ ყოფილა და უკვე გუშინ ოჯახის წევრებს დაუკავშირდა პოლიცია და მიაწოდა ინფორმაცია, რომ მოლაშქრეები დაკავებულები არიან საოკუპაციო რეჟიმის მიერ ეგრეთ წოდებული საზღვის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით. ამ დროისთვის ისინი ეძებენ გზებს, როგორ შეიძლება გადაიხადონ თანხა, ამბობენ, რომ არ აქვთ ინფორმაცია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებაც. შაბათს დილით გავაცილეთ ჩემი შვილი, წავიდნენ რუსოს ხეობაში, უნდა დაბრუნებულიყვნენ სამშაბათს დილით. კვირას საღამოს ველაპარაკე, ყველაფერი კარგად არისო, მითხრა ჩემმა შვილმა. გუშინ საღამოს დამიკავშირდნენ აქ მცხეთის საგამომძიებელთან, რომ დაკავებული არიან 5 პირი საზღვის უკანონო გადალახვისთვის. 25 წავიდნენ, მარშრუტი უნდა შეერჩიათ და მაგაზე გავიდნენ დასაზვერად რა. მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ უნდა დაბრუნებულიყო 3 დღის შემდეგ, მაგრამ მოსულან და მე უკვე მშობელი მირეკავს, რომ ასეთი მდგომარეობა, რომ დაუკავებიათ და გადაუყვანეთ ცხინვალში. წითელი ჯვარის წარმომადგენელი უნდა შევიდეს და გადახდის შემდეგ ზუსტად არ ვიცით როდის გამოუშვება. შეიძლება დაჭირდეს 2 დღე, შეიძლება დღესო გამოუშვან, შეიძლება 3 დღე და ასე შემდეგ. ახალგაზრდების დაკავების შესახებ ინფორმაციას ადასტურებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, თუმცა უწყებაში სატელევიზიო კომენტარი არ გაკეთებულა. ჩვენ ვესაუბრეთ მცხეთა-მთიანეთის მხარის გუბერნატორს. მისი თქმით, მათ გუშინ მიიღეს ინფორმაცია საოკუპაციო რეჟიმის მიერ ახალგაზრდების დაკავების შესახებ და უკვე ამოქმედებულია ყველა სახელმწიფოს ხელთ არსებული ბერკეტი, ამოქმედებულია ცხელი ხაზი, ჩართულია უწყებები იმისთვის, რომ დროულად მოხდეს მათი დაბრუნება. გუბერნატორის განცხადებით, რუსოს ხეობა არის ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ტურისტული მარშრუტი ამ მხარეში, სადაც ყოველდღიურად ძალიან ბევრი ადამიანი მიდის ხეობის დასათვალიერებლად, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი. მხარის გუბერნატორი ვარაუდობს, რომ ახალგაზრდებს სავარაუდოდ გზა აერიათ და მიუახლოვდნენ იმ ადგილს, საიდანაც უკვე ოკუპირებული ტერიტორია იწყება. ხელისუფლება უკვე ჩართულია შესაბამის სამსახურებთან ერთად. ამის შესახებ ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიაც. და ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე განთავისუფლდნენ ეს დაკავებული პირები. დაკავების მიზეზი გახლავთ ის, რომ არის საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით არიან დაკავებულები. რაც შეეხება უსაფრთხოებას, რუსო არის სრულიად უსაფრთხო. ალბათ ხართ თქვენ ამყოფი და ნახავთ, რამდენად დიდი აქტივობა შეინიშნება რუსოს ხეობაში და რამდენად ბევრი ტურისტია, როგორც ადგილობრივი, ისევე უცხოელი, ისე რომ ამ მხრივ რუსოში პრობლემა არ არის. ოჯახის წევრები დღესვე გეგმავენ თანხის გადახდას, თუმცა მათთვის ზუსტად არ არის ცნობილი, როგორ უნდა მოახერხონ. ეს გათავისუფლების დროის შესახებ კი მათ არანაირი ინფორმაცია არ აქვთ.
მადლობა ცხეთის პოლიციის მიმდებარე ტერიტორიიდან ნათია ქენქაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში პრემიერ-მინისტრი კაბინეტის წევრებთან სამუშაო შეხვედრას მართავს მთავრობის ხდომის დაწყებამდე შეხვედრაზე განსახილველ და სხვა საკითხებზე მამუკა ბახტაძემ მედიასთან ისაუბრა. პრემიერმა უკმაყოფილება გამოთქვა საქართველოში ზაფხულისა და ზამთრის კურორტებზე არსებული ვითარების გამო. კიდევ ერთხელ შეაფასა საქართველოში გერმანიის კანცლერის ვიზიტი და მთავრობის პრიორიტეტულ პროექტებზე გაამახვილა ყურადღება. ქეთი ქაშაკაშვილი დაესწრო პრემიერის პრესკონფერენციას, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, ქეთი გისმენთ. პრემიერ-მინისტრმა უკვე უპასუხა ჟურნალისტების შეკითხვებს, გააკეთა განცხადება, მთავრობის ხდომა კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ბუნებრივია დავსვით შეკითხვა ოპოზიციის განცხადებებზე, იმასთან დაკავშირებით და ბრალდებაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ საარჩევნო კომისიების დაკომპლექტება ხდება ქართული ოცნების მიმართ ლოიალურად განწყობილი ადამიანებით. ამის საპასუხოდ მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ ყველაზე კარგი პასუხი ამ ბრალდებაზე არის რეალურად ჩატარებული არჩევნები. მისი თქმით, კონკრეტული დადგენილება გადის დღეს მთავრობის ხდომაზე და ეს დადგენილება, როგორც მამუკა ბახტაძემ თქვა, ძალიან მნიშვნელოვანი და იქნება გარანტია იმისა, რომ არ მოხდეს არჩევნებზე სხვადასხვა რესურსის გამოყენება. არაერთხელ მოგვისმენია ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკური ოპონენტისგან მსგავსი უსაფუძვლო ბრალდებები. ყველაზე კარგი პასუხი ასე ბრალდებებზე არის ის რეალურად ჩატარებული არჩევნები, რომელიც შეფასდა უმაღლესი სტანდარტით. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ამოცანა. რაც შეეხება იმ კადრებს, რომელიც გამოქვეყნდა მედიაში, საარჩევნო კომისიამ მას უპასუხა და ნებისმიერ ასეთ გამოვლენას სჭირდება ძალიან კონკრეტული პასუხი. რაც შეეხება ჩვენს გააწყობებს და მიდგომებს, დღევანდელ მთავრობის ხდომაზე ძალიან მნიშვნელოვანი დადგენილება განიხილება, რომელიც შეეხება ზუსტად ისეთ საკითხებს, რომ ჩვენ გქონდეს აბსოლუტური პრევენცია, რომ არ მოხდეს სხვადასხვა ტიპის რესურსის გამოყენება არჩევნებზე. პრემიერ-მინისტრმა დღეს კიდევ ერთხელ შეაფასა გერმანიის კანცლერის საქართველოში ვიზიტი. მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ ანგელა მერკელმა გააკეთა საკმაოდ მნიშვნელოვანი და მხარდამჭერი განცხადებები საქართველოსთვის და ამ ვიზიტმა ახალ დონეზე აიყვანა საქართველოსა და გერმანიის ურთიერთობები. ბახტაძის თქმით, ანგელა მერკელმა კიდევ ერთხელ მკაფიოდ თქვა, რომ გერმანია მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ამ ვიზიტის ფარგლებში გამართულ ბიზნეს ფორუმზეც ისაუბრა დღეს პრემიერ-მინისტრმა და თქვა, რომ საქართველო მზად არის განახორციელოს და მიიღოს ინვესტიციები გერმანიიდან. დაკარგულები თარგმანში. ესე დავაქმებდი მე იმ რამოდენიმე ასპექტს, რომელზეც ყურადღება გამახვილდა. რა თქმა უნდა, ეს ღიმილის მომგვრელია. ქალბატონ მერკელს ჰქონდა ძალიან ერთმნიშვნელოვანი და სწორი გზავნილი, არა მხოლოდ თავის საუბარში, არამედ თავის გადაწყვეტილებით, როდესაც ის მივიდა მავთულხლართებთან. როდესაც სოფლიოს ერთ-ერთი ლიდერი პოლიტიკოსი მიდის საოკუპაციო ხაზთან, თავის თვალით ხედავს იმ პრობლემას, რომელიც ჰქონდა მის სამშობლოს გერმანიის გაერთიანებამდე და როდესაც ჩვენ ხედავთ იმ გერმანიის სულ მხარდაჭერას ჩვენი ბიზნესის და ამოცანების მიმართ, ეს არის ერთმნიშვნელოვანი პასუხი ყველაფერზე. დღეს მამუკა ბახტაძემ ისაუბრა კურორტების განვითარების გეგმაზეც. მან თქვა, რომ განსაკუთრებით მთის კურორტების განვითარება არის მთავრობის პრიორიტეტი. დღევანდელი განცხადების დროს გაირკვა, რომ პრემიერ-მინისტრისგან საყვედური მიიღეს კონკრეტულმა ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ საკურორტო კურორტებში კონკრეტული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე პასუხისმგებლები. ვინ არიან ეს ადამიანები, დღეს არ დაუკონკრეტებია პრემიერ-მინისტრს, თუმცა იმედი გამოთქვა, რომ მომავალ საკურორტო სეზონს ქვეყანა უფრო მომზადებული შეხვდება. ჩვენ არ ვართ კმაყოფილი იმ ზატყოფნით, რაც ქონდა ჩვენ კურორტებზე ზაფხულში და ამასთან ერთად არ ვართ კმაყოფილი ბაკურიანის და გუდაურის მომზადების დონით, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ზამთარში. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ და გვახარებს, რომ ტურისტების რაოდენობა იზრდება მკვეთრად, მაგრამ ეს არ არის არგუმენტი იმისთვის, რომ კურორტები არ იყოს მზად, მიიღოს ეს ნაკადი. აქედან გამომდინარე, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ფიზიკურად არის ჩართული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაში და მზადყოფნის ხარისხის უზრუნველყოფაში, ეს არის მათთვის ბოლო გაფრთხილება.
პრემიერ-მინისტრმა დღესვე ისაუბრა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემაზეც, რომლის ნაწილიც ძალაში შედის 1 სექტემბრიდან და რომელიც საპროცენტო განაკვეთის შემცირებას ითვალისწინებს. ეროვნულ ბანკთან ერთად მთავრობამ შეიმუშავა და უკვე ძალაში შევიდა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემა, რომელიც მე ვფიქრობ, მნიშვნელოვნად გამოასწორებს იმ ძალიან მავნე პრაქტიკას, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ სექტორში. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და ჩვენ ახალ ინიციატივებს საერთო სავალუტო ფონდთან შეთანხმებით აუცილებლად გადავხდით. დღესვე ბუნებრივია მთავრობის ხდომის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრთან დაისვა შეკითხვაც იმის შესახებ, გეგმავს თუ არა საქართველოდან ქართული დელეგაცია ამერიკაში ჩასვლას და მაკეინის დაკრძალვაზე დასწრებას. ამის საპასუხოდ მამუკა ბახტაძემ თქვა, რომ მაკეინი იყო საქართველოს ერთგული მეგობარი, რომელიც ყველა მძიმე მომენტში იდგა ჩვენი ქვეყნის გვერდით და ბუნებრივია იგეგმება პოლიტიკური გუნდის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში კონკრეტულად ამ დღისთვის. მთავრობის მიმდინარე ხდომის დაწყებამდე პრემიერის მიერ გაკეთებული განცხადებები ქეთი ქაშაკაშვილმა გაგვაცნო. მთავრობის ადმინისტრაციასთან იყვნენ შეკრებილები დღის შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები, ისინი პრემიერთან შეხვედრას ითხოვდნენ. ახალგაზრდებმა აქცია პერფორმანსი გამართეს. როგორია მათი მოთხოვნები და რა განცხადება გააკეთა უნივერსიტეტის საქმეზე პრემიერ-მინისტრმა? სტუდენტებს მარიამ სეთურიძე ესაუბრა, დეტალებით მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მარიამ, გისმენთ. ფასილ, შეხვდება თუ არა პრემიერ-მინისტრი შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებსა და ადმინისტრაციის წევრებს ჯერჯერობით ისევ უცნობია, რადგანაც პრემიერ-მინისტრს ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა მან ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ განმარტა, რომ საკითხს აქტიურად სწავლობს განათლების სამინისტრო და თავად განათლების მინისტრი, თუმცა არსებობს კონკრეტული საკანონმდებლო ჩარჩოები და პროცედურები, რომლის უგულებელყოფაც შეუძლებელია. პრემიერ-მინისტრმა დღეს შეიძლება ითქვას, რომ საკუთარი პოზიციაც დააფიქსირა კონკრეტულ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით და თქვა, რომ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ სტუდენტების ინტერესები იყოს სრულფასოვნად დაცული. განათლების მინისტრი და ზოგადად განათლების სამინისტრო ინტენსიურად მუშაობს ამ საკითხზე. მე მესმის, რომ არსებობს პროცედურები და არსებობს შესაბამისი საკანონმდებლო ჩარჩო და ეს ჩარჩო ყველამ უნდა დაიცვას. და ჩემთვის ისევე როგორც მთელი მთავრობისთვის თავარი გახლავთ სწორედ ახალგაზრდების და სტუდენტების ინტერესი და ის უნდა დაკმაყოფილდეს სრულფასოვნად და დარწმუნებული ვარ, ეს ასე იქნება. სანამ მამუკა ბახტაძე კანცელარიის შენობაში ჟურნალისტების კითხვებს საუბრობდა, შენობის გარეთ სტუდენტებმა აქცია პერფორმანსი მოაწყვეს, მათ ადგილზე მოიტანეს მერხები და სკამები, ხოლო ლექტორმა კი ლექცია ჩაატარა სტუდენტების გარეშე. მათი თქმით, აღნიშნული პერფორმანსი კარგად წარმოაჩენს იმ ფაქტს, რომ უნივერსიტეტი სრულად მზად არის მიიღოს პირველ კურსელები წელს, თუმცა ამის საშუალება სახელმწიფო არ აძლევს. უკვე პერფორმანსის დასრულების შემდეგ კანცელარიაში ოფიციალური წერილი მიიტანეს სტუდენტებმა და მათ მოითხოვეს, რომ მამუკა ბახტაძე საკითხთან დაკავშირებით პირადად შეხვდნენ. რაც შეეხება თავად როგორ ეხმაურებიან სტუდენტები პრემიერის განცხადებას, ისინი ამბობენ, რომ პრემიერის ფრაზა, რომ სტუდენტების ინტერესი არის მთავარი, უკვე ძალიან კარგი ნათქვამია. რამდენიმე წუთის წინ კანცელარიაში ოფიციალურად ჩავაბარეთ წერილი პრემიერის სახელზე. ჩვენ ვთხოვთ მას შეხვედრას და ჩვენი მთავარი მოთხოვნაც ეს იყო, რომ და თვითონ თავად ჩასდგომოდა სათავეში აღნიშნულ პროცესებს და მისგან ის გამოხმაურება, რომ უკვე მიმდინარეობს განხილვები და იმ ახალი გარემოებების გათვალისწინებით, რომელიც საქმეში გამოჩნდა, კონსულტაციები მიმდინარეობს განათლების მინისტრთან, ძალიან მნიშვნელოვანია. მოლოდინის რეჟიმში ვართ და დარწმუნებულები ვართ, რომ ეს მოლოდინი დამთავრდება დადებითი და სამართლიანი გადაწყვეტილებით. ძალიან მიხარია, რომ პრემიერმა როგორც მანამდე გაცხადებული პოზიცია გუნდის იყო, რომ სტუდენტების პოზიცია, სტუდენტების ინტერესები და განათლება ერთ-ერთი პრიორიტეტია ჩვენი სამთავრობო გუნდისთვის. მე მიხარია, რომ პრემიერმა განაცხადა, რომ სტუდენტების ინტერესი მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ის შეგვხვდება და ამ პრობლემებზე მას ღიად ვესაუბრებით. დღევანდელი პერფორმანსი არის ნაწილი იმ ჯაჭვის, რაც დავიწყეთ ჩვენი პროტესტის გამოსახატავად. უშუალოდ თემატურად ეს არის მესიჯი საზოგადოებასთან, რომ მიუხედავად არასამუშაო გარემოსი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ლექციების მაგივრად გვიწევს ბრძოლა, უნივერსიტეტში არ დაკარგულა ის მუხტი, რაც საჭიროა პირკურსელების მისაღებად. ასე რომ ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ყველაფერი სამართლიანად მოგვარდება, მოწესრიგდება და ჩვენ მზად ვართ პირკურსელების მისაღებად.
შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტს ავტორიზაციის საბჭომ 1 წლის ვადით პირველ კურსელთა მიღება 20 აგვისტოს შეუჩერა. ამის მიზეზი კი 2013 წლის ჯარიმა გახდა შემოსავლების სამსახურის მიერ დაკისრებული უნივერსიტეტზე, რომელსაც უნივერსიტეტი არ იხდიდა. აღნიშნული დავალიანება უკვე გასწორებულია და დღეს უკვე სტუდენტები და ადმინისტრაციის წევრები ითხოვენ, რომ მათ მიეცეთ საშუალება წელს მიიღონ პირველ კურსელები. საკითხთან დაკავშირებით დღის განმავლობაში ველოდებით ასევე ავტორიზაციის საბჭოს ოფიციალურ განცხადებასაც. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის მოთხოვნებზე მარიამ სეთურიძე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. თბილისის საქალაქო სასამართლოში ხორავას ქუჩაზე მოხდარი მკვლელობის საქმეზე ცრუჩვენების მიცემის ბრალდებით დაკავებული არასრულწლოვნის დღის წინა სასამართლოს ხდომა გრძელდება. პროცესზე ბრალდების მხარის დამატებითი მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხზე იმსჯელებენ. თეონა ხუბულავა გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. თეონა გისმენთ. Vasil, am არასრულწლოვნის საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა დღეს უკვე მესამე ტარდება. ბრალდების მხარის ინფორმაციით 31 მაისს ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე გამოტანილი განაჩენი გახდა იმის საფუძველი, რომ მათ მოეთხოვათ, რომ დამატებით ახალი მტკიცებულებები წარმოედგინათ ამ საქმეზე. საგამოძიებო უწყება ბრალდების მხარე ედავება ამ არასრულწლოვანს სრუჩვენების მიცემას, თუმცა დაცვის მხარე აცხადებს, რომ არასრულწლოვანი არის უკანონო პატიმრობაში, მას არ მიუცია სრუჩვენება და მის ჩვენებას არ ქონია გავლენა იმ განაჩენზე, რომელიც საქალაქო სასამართლომ გამოიტანა 31 მაისს. ასევე დაცვის მხარე აცხადებს, რომ არასრულწლოვნის ინტერესებიდან და ასევე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსიდან გამომდინარე, ამ მოზარდს აქვს შეფარდებული საკმაოდ მკაცრი აღკვეთი ღონისძიება. ასევე დღეს ხდომის დაწყებამდე მედიასთან კომენტარი გააკეთა მისმა მამამ, რომელმაც განმარტა, რომ გამოძიებისთვის მის შვილს არასრულწლოვანს ხელი არ შეუშლია და ამის დასამტკიცებლად ისინი ახლა უკვე სამართლებრივ ბრძოლას აპირებენ. პატიმრობა გადაისინჯა პირველივე წინა სასამართლოს ხდომაზე. სასამართლო მოისმინა ბრალდების და დაცვის მხარის პოზიციები პატიმრობის მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით და ფაქტია, სასამართლომ ჩათვალა მიზანშეწონილება ბრალდებულის პატიმრობა შეუქმნა. სრულიად უსამართლო და დაუსაბუთო და დატოვა ჩვენი დაცვის ყოფი პატიმრობაში, თითქოს და მოწმეებზე ზეწოლის გამო მოსამართლემ მიიღო ეს გადაწყვეტილება და 150 ადამიანზე მეტი მოწმეა და თურმე 5 მოწმე და 4-5 მოწმის გამო და მასზე ზეწოლას, როდესაც საქმეში არანაირი და ჩვენი მხრიდან და ბრალდებულის მიმართ საქმეში არ დევს არანაირი მისწრებულება, რომ მსგავს ქმედებას ადრე ქონოდა ადგილი. ყველანაირი უფლება არის დარღვევილი. ყველგან დაგვგულებს. გასახანს არ გვაძლევენ. ბავშვი არის უდანაშაული. ეს მტკიცებულებები რაც აქვს, ჯერ ეს ერთი უკანონო მტკიცებულებებს კიდევს მტკიცებულებებში. და ეხლა გვაბრალებენ, რომ ამ ბავშვმა მიზან მიმართულად, შეგნებულად გამოძიებას აურია გზაყვალ. თუკი დღეს დასრულდა წინა სასამართლოს ხდომა და სასამართლომ დასაშვება ცნო ის მტკიცებულებები, რომელიც წარმოდგენილი აქვს ბრალდების მხარეს, ამის შემდეგ უკვე დაიწყება საქმის არსებითი განხილვა. თუმცა დაცვის მხარის მოთხოვნა არის, რომ საქმის განხილვა წინა სასამართლოს ხდომის ეტაპზე შეწყდეს და არ გადაეცეს არსებითა სასამართლოს განსახილველად. ეს არასრულწლოვანი, რომლის წინა სასამართლოს ხდომაზეც სასამართლო ამ წუთებში მსჯელობს, 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის შემთხვევის ადგილას იმყოფებოდა. ასევე არის საქმეში ერთ-ერთი მოწმე, მისი დაკავება მოხდა ივლისში და როგორც უკვე გითხარით, საგამოძიებო უწყება მას ედავება სრუჩვენების მიცემას, უფრო კონკრეტულად კი ბრალდების ინფორმაციით მას სასამართლოში ხდომაზე არ უსაუბრია იმასთან დაკავშირებით, რომ შეხვედრა ჰქონდა მოკლული დავით სარალიძის მამასთან, ზაზა სარალიძესთან. თბილისის საქალაქო სასამართლოდან თეონა ხუბულავა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ადვოკატის ბრალდება სამართალდამცავებს გიორგი გვაჯაია თბილისის პოლიციის დეპარტამენტის მეშვიდე განყოფილების თანამშრომლების დაცვის მოწმეებზე ზეწოლა შეადანაშაულებს. უფლებადამცველის განცხადებით, უკანონო მოქმედების გამო მოწმეებმა სასამართლოში საკუთარი ჩვენებების დადასტურებაზე უარი თქვეს. გიორგი გვაჯაიამ საქმის შესწავლის მოთხოვნით უკვე მიმართა პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს. საქმე კი კონკრეტულად 2018 წლის 1 ივნისს თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარ ყაჩაღობას ეხება. ადვოკატი ამბობს, რომ საქმეზე ძიება შეწყვეტილია, მისი დაცვის ქვეშ მყოფი კი უკანონოდ იყო დაკავებული. საუბარია და 5-6 პირზე, რომლებაც მოგცეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია ოცემულ საქმესთან დაკავშირებით და შემდეგ დაიბარეს ეს პირები პოლიციის განყოფილებაში, მოახდინეს მათზე ზემოქმედება და აბსოლუტურად შეაცვლევინეს დაცვის მხარისთვის მიწოდებული ინფორმაცია. ველოდებით
სწრაფ და ადეკვატურ რეაგირებას იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რაც შესაბამის უწყებებს ჩაბარდა ამ წლის 22 აგვისტოს და 24 ივლისს. პირველიდან 11 სექტემბრის ჩათვლით საქართველოს საერთაშორისო სამეთაურო საშტაბო სწავლებას ეჯაელს პირით 2018-ს მერვედ უმასპინძლებს. წვრთნების სცენარი თავდაცვის, შეტევისა და სტაბილურობის ოპერაციებს მოიცავს. გასულ წელთან შედარებით ნატოს წევრი და პარტნიორი ქვეყნებიდან მონაწილეთა რაოდენობა 7-დან 10-მდე გაიზარდა. ამის შესახებ თავდაცვის სამინისტროში განაცხადეს, სადაც საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. სწავლება სენაკში მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე საქართველოს შეიარაღებული ძალებისა და შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითა კორპუსის ევროპული სარდლობის ლიდერობით ჩატარდება. წელს უკვე მიიღებს მონაწილეობას 236 სამხედრო მოსამსახურე 10 ქვეყნიდან, მათ შორის საქართველო. სწავლების ძირითადი მიზანია კიდევ ერთხელ მრავალეროვნული შტაბის მასშტაბით ფარგლებში, ასე ვთქვათ, ქართულმა სამხედრო მოსამსახურემა დახვეწონ თავიანთი უნარჩვევები. ასეთი სწავლებები ზუსტად უზრუნველყოფს ჩვენი ქვედანაყოფების ურთიერთთავსებდობადობას ნატოსთან და საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებას. ნატოს ხედვით ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სწავლებაა, სადაც ჩვენ კოორდინირებულად ვმუშაობთ საერთო მიზნების მისაღწევად. ვიცი ძალიან გრძელი და რთული დღეები გველოდება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამოცანებს საქართველო პარტნიორებთან ერთად ბრწყინვალედ გაართმევს თავს. თუ ვითარება არ გამოსწორდა ჩვენ მუხლებზე დადგომა მოგვიწევს და საქართველოს ან რუსეთს თავიანთ შემადგენლობაში მიღებას ვთხოვთ. ეს განცხადება ოკუპირებული აფხაზეთის ყოფილმა დე-ფაქტო პრემიერ-მინისტრმა სერგეი შამბამ ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ძალების ბლოკის შეკრებაზე გააკეთა. შამბას თქმით, აფხაზეთის ხელისუფლებაში იმყოფებიან უპასუხისმგებლო ადამიანები, რომლებმაც მართვა არ იციან. მისივე თქმით, კრიზისიდან აფხაზეთის გამოყვანა მხოლოდ ასლან ბჟანიას შეუძლია, ის ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ხელმძღვანელობდა. ჩვენ ყველა და პირველ რიგში მე ვარ დამნაშავენ, რომ ეს ხალხი ხელისუფლებაშია. ვიმედოვნებთ, რომ რამეს გააკეთებდნენ. ჩვენ წინ 90-იანი წლების მსგავსი უდიდესი ტრაგედია გველოდება, როდესაც ყველაფერი დავკარგეთ და ახლაც ყველაფერს ვკარგავთ. ხელისუფლება უმოქმედოა, სწორედ ამიტომ ვარ აქ ასლან ბჟანიას მხარდასაჭერად. ამ ხელისუფლებას და ამ პრეზიდენტს არაფრის შეცვლა შეუძლიათ. აფხაზეთში ყველა თანხმდება, რომ ჩვენ ღრმა პოლიტიკურ-ეკონომიკურ კრიზისში ვიმყოფებით, ამბობს შამბა. ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების ყოფილმა წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ თუ ახლოეს მომავალში კრიზისი არ განეიტრალდა, აფხაზეთი უფსკულში გადაიჩეხება, საიდანაც თავის დაღწევა ვეღარ მოხერხდება. საქართველოში წინასაარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. არჩევნებამდე 60 დღით ადრე ამოქმედდა სპეციალური რეგულაციები. საარჩევნო კოდექსის მიხედვით ამ პერიოდში ეკრძალება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მათ შორის აგიტაციაში თანამდებობის პირების ჩართვა სამუშაო საათებში. იკრძალება სუბსიდიების გაზრდა და სხვა პროექტების განხორციელება გარდა კანონით გათვალისწინებული შემთხვევებისა. სპეციალური რეგულაციები გავრცელდება მედიაზეც. კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ წინასაარჩევნო პერიოდის მედია მონიტორინგი დაიწყო. კომისია 24 საათიან რეჟიმში 40-ზე მეტ ტელეარხსა და 40-მდე რადიო მაუწყებელთან ერთად ცენტრალური ან ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებულ გაზეთებსაც გაუწევს მონიტორინგს. წინასაარჩევნო კამპანიასთან ერთად ამოქმედებული რეგულაციები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს. შეგახსენებთ, საქართველოს პრეზიდენტის არჩევნები 28 ოქტომბერს ჩატარდება, კანდიდატების რეგისტრაციის პროცესი კი 8 სექტემბერს სრულდება. რაც შეეხება წინასაარჩევნო კამპანიის, ანუ აგიტაციის წარმართვას და ასევე ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებასთან დაკავშირებულ აკრძალვებსა და შეზღუდვებს, ისინი ამოქმედდება კენჭისყრის დღემდე 60 დღით ადრე. აკრძალული არის სამუშაო საათებში წინასაარჩევნო კამპანიისა და აგიტაციის წარმოება. გარდა ამისა, აკრძალული არის არა მხოლოდ სამუშაო საათებში, არამედ სამსახურებრივი ფუნქციების შესრულების დროსაც. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ასპინძის რაიონის სოფელ ხიზაბავარას მცხოვრებლებს შეხვდა დავით ბაქრაძე. პარტია ევროპული საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი ადგილობრივების პრობლემებს გაეცნო. მოქალაქეების განცხადებით, მათ სასმელი წყლის, სასოფლო ტექნიკისა და ინფრასტრუქტურის პრობლემები აწუხებს, რის გამოც მათი თქმით უჭირთ მოსავლის აღება. დავით ბაქრაძის შეფასებით, ქართულ სოფელს დღეს ბევრი პრობლემა აწუხებს და პრეზიდენტის ერთ-ერთი პრიორიტეტი სწორედ ფერმერების დახმარება უნდა იყოს. მოსავალი, რომელსაც გლეხი მთელი წელი ელოდება და წვალობს, ხშირად დგას განადგურების საფრთხის წინაშე. ეს არის ძალიან დიდი და სერიოზული პრობლემა, ისე როგორც სოფელში არსებული სხვა თემები. გაზიფიკაციის არარსებობა, უწყლობა, უგზოობა, ამ ყველაფერს სჭირდება მიხედვა, ამ ყველაფერს და ხალხს სჭირდება პატრონი.
საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შეხვედრები გამართა სამეგრელოში გრიგოლ ვაშაძე მოძრაობა ძალაერთობაშია პრეზიდენტობის კანდიდატი სოფელ ახალი აბასტუმნისა და შამგონის მცხოვრებლებს შეხვდა საუბარი სოფლების საყანე ტერიტორიებზე კარიერის მოწყობაში ეხო ადგილობრივების ინფორმაციით ისინი ძირითადი საარსებო წყაროს გარეშე რჩებიან და ჩდება ეკოლოგიური საფრთხეებიც საკითხის მოგვარებაში გრიგოლ ვაშაძემ ადგილობრივებს სრული მხარდაჭერა აღუთქვა ადამიანები ვერც დაცვას, ვერც რჩევას, ვერც ვერაფერს ვერ პოულობენ, ვერც ადგილობრივ დონეზე, ვერც თბილისში. ვიღაცა ვიგინდა რა, მოდის დაეუბნება, მე ის ვიყიდე, რაც თაობებს ჰქონდათ უკვე სოფლებში, შამგონაში და ახალ აბასთუმანში. აი ზუსტად ამიტომ უნდა დავამთავროთ ეს კრიმინალების და ჩინოვნიკების ეს მარადი ერთიანობა. გერშვინის, ჩაიკოვსკის, კრეისლერის და სხვა კლასიკოსების ნაწარმოებები გაჟღერდა ბათუმში ფესტივალ ღამის სერენადების მორიგ კონცერტზე. ნაწარმოებები კამერულ ორკესტრ საქართველოს ვირტუოზებთან ერთად ცნობილმა შვეიცარიელმა მევიოლინემ გეზა ლეგოცკიმ და პოლონეთში მოღვაწე ქართველმა პიანისტმა სალომე ჩიტაიამ შეასრულეს. ფესტივალის ფარგლებში ბათუმში დღეს ბოლო კონცერტი გაიმართება, რის შემდეგაც ღამის სერენადები უკვე თბილისში კონსერვატორიის დიდ დარბაზში გადმოინაცვლებს. ფესტივალი წელს იუბილეარია, ის მე-10 იმართება. ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში. უკვე შემიყვარდა თქვენი ქვეყანა. გია იაშვილი ჩემი მეგობარია და მისი დიდი დამსახურებაა ახლა აქ რომ ვიმყოფები. მინდა გითხრათ, რომ ფესტივალის იდეა ნამდვილად ფანტასტიკური და არაჩვეულებრივია. პროგრამაც ძალიან საინტერესო იყო, შესაბამისად ვფიქრობ, მსმენელი კმაყოფილი დარჩა. ეს არის ახალგაზრდა მევიოლინე ვირტუოზი, რომელმაც დიდი სახელი მოიპოვა მსოფლიოში. მას დასავლეთში ფსეიდონიმითაც მოიხსენიებენ გეზალიუსი. უკვე როგორც მოზარდი მევიოლინე, იგი შეამჩნია მარტა არგერიხმა, იგი იყო ახთოვანებული მისი ცეცხლოვანი ტემპერამენტით და დრამატიული მუხტით. ყველა სიახლე 7 ენაზე გაიცანით ერთი TVG-ზე. ახალი ამბების სურდოთ თარგმანს რუსუდან მაჭარაშვილი უძღვებოდა, მოამბე პირდაპირ ეთერში ზუსტად 15 საათზე დაბრუნდება.